საქართველო, ჯორჯია, ანუ მიწათ მოქმედების ქვეყანა. თანამედროვე საქართველოში სოფლის მეურნეობას დიდი მნიშვნელობა ენიჭება. აქ თითქმის ყველა სახეობის მცენარე ხარობს, როგორც სუბტროპიკული, ასევე ტროპიკული, ზომიერი სარტყლის, ალპური და სხვა. თანამედროვე ფერმერები სხვადასხვა გამოწვევების წინაშე დგანან. სხვადასხვა სტანდარტებით მოქმედებენ. ინდივიდუალურ მეურნეობებთან ერთად იქმნება ფერმები, სათფურები და ასე შემდეგ. ჩვენს ქალაქში, რადგანაც არ არის ნაყოფიერი მიწები, არის მაღალი გრუნტის წყლები, დაჭაობებული ადგილები და მაღალი ტენიანობა, სოფლის მეურნეობის წარმოებას მრავალ სიძნელეს უქმნის. თუმცა, მიუხედავად ამისა, არიან პიროვნებები, რომლებიც მაინც ახერხებენ არამარტო ბოსტნეულის და მწვანილის, არამედ ხილის, ბაღჩეულის და მარცვლეული კულტურების წარმოებასაც. ჩვენ თანაქალაქელ იუზა ეხვაიას ვესტუმრით. მე ამას ვამზადებ კარტოფილის დასაწესად. ეხლა ამას რო დაუბარავ, და იანვრის ბოლოსთვის, შუა თებერვლისთვის თესა კარტოფილს. მანამდე კიდე მეორე ჯუნი დაუბარა, ეს მინარაგიები და დაამუშავა. კარტოფილის დათესვა რო დაითესება, დათესვის ჯგირიდან ერთი თვე უნდა ამის ამოსვლას. ერთი თვე ამოსვლას ერთი თვე უნდა, ერთი თვე უნდა ვეგეტაცია რო გააკეთოს, საერთოდ კარტოფილს უნდა 90 დღე ამოსაყრელად. 83 თვე უნდა კარტოფილს. ერთი თვე უნდა ამოსვლას, ერთი თვე ვეგეტაციაზე, ერთი თვე რომ მომწიბდეს, ხო და 3 თვე რომ დამთავრდება, მე კარტოფილი ამომაქვს. სასანა ეგერ 300 კვადრატში მოიყვანე 9000 კარტოფილი. თეს არ ყიდილოს არაფერი, თესე ჩვენ გვაქვენ. ისი მინდი რაც დასაფლელი იყო ბაბუკა, იგი ყველა მარტო მე დავშვენი 25 ფუტი ეგერა განახებს. მე დავშვენი მაგი ერთი კვირა დავშვენი მაგი. შემოდგომა პერიოდი, როცა ირგვლივ ხმინის, თათრის, ახალგამოხდილი ჭაჭის, შესანახი სანომაგის სურნელი ტრიალებს. ადამიანები სახლისკენ ეძიდებიან ჭირნახულს ტრაქტორით, ურმით თუ რიგით, რის შემდეგაც ყველაფერი დაბინავდება, შეინახება და მოიბოჭება. ეხლა ეს ჯიში არის ბაბუ, სხვა ჯიში იგი, ციცილების გასაზრდელია და წვრილი ჯიში იგი, ეს მაქვს. მერე ეს არის აბასური ჯიში, ციტელი. ამის ჭადი და ღომია კარგი, კუჭისთვის მარგებელია, კუჭისთვის და ეს არის აჯამეთი ცეცი დასასწესო და სატრიალ გვა. ერთი 25 ფუთი სიმინი კი მაქვს და ქვეყოფა კაცო. რამდენი ჰექტარზე მქონდა სიმინი კაცო? რა ჰექტარზე მქონდა კაცო? 200 კვადრატზე კაცო. და ეს მოიყვანა 25 ფუთი სიმინი მოიყვანა. ახალგაზრდა მუშაობა არ უნდა ბაბო, გაიგე? ძველი ხალხი დაიხოცა, დაიღუპა და არა და მიწის მოვლა არავის არ უნდა. უნდა ისომა, მოიყვანონ სიმინდი, მოიყვანონ პური, მოიყვანონ და მშობლები დააპრო, უფროსები დააპრო და მეურნობა მთავარია. იუზა ეხვაია იმ ერთ-ერთი თაგანია, რომელსაც სამთრის მოსვლის არ ეშინია და სტუმარს ყოველთვის გაშლილი ხელებით და ტრადიციული მდიდარი სუფრით ხვდება.